6 მარტის მე ფაქტიურად მე ვარ მე კი არა მთელი მსოფლიო დაბლოკილი ასე ვთქვა. მით უმეტეს ჩემი საქმიანობა არის ჯგუფები ყავს კარატეში ყველა მიწის და დავჭი შემოსავლის გარეშე. ამ დროს არც მიფიქრია მაშინ არ შემოსავალზე, მე ფიქრობდი მარტო რომ ბავშვი გაიზარდოს კარგი და იყოს ნორმალური დასახლებული ქვეყანა, მაგრამ ამ დროს შემოსავალიც ხო გინდა კაცო რაღაცა საარსებო მინიმუმი მქონდეს და ოჯახი ვარჩინო. დავჭი არაფრის გარეშე. მით უმეტეს კარატე არის ჩემი ცხოვრების ნაწილი, რომელიც ძალიან მიყვარს და შევალე ჩემ ძალას არ დავიშურებ რა. ახლა როგორც პრემიერმა გამოაცხადა დახმარება იყოს ყველას, ამ დროს მე არ მეკუთვნის დახმარება, ვინაიდან არ შემქონდა შემოსავალი, იმიტომ რომ ახლა ეს კანონის მიხედვითაც შემოსავალი მეკუთვნოდა 100%, როგორც კანონი მე ხوار დამეწერია ეს კანონი, მე არ მომიგონებია. როგორც იყო კანონი, ისე ითვალისწინებს, რომ 100% არის თქვენ. დახმარებაზე რომ მოვიდა ანუ დრო, რომ შევედით, რომ მე ნახანო მეკუთვნის თუ არ მეკუთვნის, მე არ მეკუთვნის დახმარება. ამ დროს 28 წელია ჯგუფი მიყავს და არაფერი. და ამ დროს ვარ საქართველოს მოქალაქე და რამე რომ მოხდეს, უნდა წახვიდე სადაც რაღაცა ხდება და დახმარება არ გეკუთვნის და ეს ვერ ხდები ამას. მინიმუმ სექტემბრამდე ვიჟე სკოლა არ დაიწყება, თქვენ ვერ დამუშავდებით ხო? ვერანაირად, ახლა რაღაც თვითონ გავიგერო თითქოს 15 ივნისიდან შეიძლება, მაგრამ 15 ივნისიდან ვინ მოგიო? მანამ სწავლა არ დაიწყება, ფაქტიურად უმუშევარი ვარ. რა უნდა უქნარ, რა რითი უნდა ვიარსებო, უკვე რაც მოგროვებული ქონდა, ახლა მეუღლე მუშაობს და იმის და მიხედვით. მაგრამ მარტო სესხები გვაქვს, განმოდებები გვაქვს, ამას ხო უნდა ყველაფერი მით უმეტეს გაძვირებულია სულ ყველაფერი და 8-9-ე არაფერი არ არის გაძვირებული. სინამდვილეში ყველაფერი გაძვირებულია. როგორ გონია 3-თვიანი საშეღავათო პერიოდის მერე რამდენად არის შესაძლებელი გადახდა, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ ხედავთ, რომ სამთვეში არაფერი არ ამუშავებულა. სამთვე ფაქტიურად უკვე გავიდა, ივნისიდან უკვე მეკუთრე შეტანა მე სამთვე გადავადებული ქონდა, მაგრამ რა უნდა უკვე არ ვიცი. მე თუმცა სად გაშავებული ვიყავი და არც საერთოდ პრობლემა არ მქონია, მაგრამ ძალიან ცუდღიში ვარ. აი ის თუ იცით რამდენით მოგიწევთ, რამდენით გაძვირებული პროცენტი შეტანა მოგიწევთ კი? ალბათ 3% და პლუს რაღაცა ახლა საბანკოენიც არ ვიცი, მაგრამ რაღაცა მომიწევს 11-ის გადახდა. და საიდან უნდა გადავიხატო, არ ვიცი. არა, მაგ შემოსავალი რომ რაღაცა გავაკეთო და გადავიხატო, რომ მქონდეთ ეს შემოსავალი გადავიხდი, მაგრამ რო არა გაქვს, დახმარებაც რო არა გაქვს. დედა ჩემსაც ეკუთროდა 300 ლარი, მაგრამ რო შევედით არ მეღო კომპიუტერმა. ანუ არ დედა ჩემს არ ეკუთნის. რა იქნება, როგორი იქნება, ვერ გეტყვი. ანუ ინდვე წარმო რო იყო დედა ჩემი, იხდი და ჩაოლებდა საშემოსავლოს, მაგრამ ფაქტია რომ არ მიიღო კომპიუტერმა. რო შევედი დანაცხადი ყველაფერი რომ დავწერეთ, არ მიიღო. ალბათ გეტყვი, მაგრამ რაც გეტყვი ჩვენ როგორც გვითხეთ ის გავაკეთეთ, მაგრამ არა. ნუ ხა დედა ჩემი ხალხი გასაგებია პენსიაზეა და გასაგებია, მაგრამ თან აღებული გვაქვს ორი თვის წინასწარ. ეხლა ამ თვეში და იმ თვეში ვერ ავიღეთ, მაგრამ აი მე იმას ფიქრობ რომ ახლა მე ბავშვების გარეშე ნამდვილად არ შემიძლია, ძალიან მიყვარს ჩემი საქმე. იმ დღეს დარბაზში შევედი, მეთქი წავივარჯიშო, მეთქი ვერ ვქენი. აი ეს ხმაური მინდა რომ იყოს იმ დარბაზში რომ შედიხარ, რომ იყოს ხმაური, ზიამული ბავშვების, მაგრამ რო არ არის, ეგ არის ყველაზე დიდი ტრამვა, ასე რომ ვთქვა, ჩემთვის მით უმეტეს სპორტსმენი ვარ და მიყვარს ეს ჩემი საქმიანობა. და აი სპორტსმენისთვის რას ნიშნავს ამდენი ხანი? ეს არის ტრამვა, ეს ახლა მოგახსენოთ, რომ ეს არის დიდი ტკივილი, დიდი ტრამვა. ეხლა ონლაინ ვარჯიში მე რაღაც თუ არ მიუთით ეგ ბავშვი ხოთით როგორია, უნდა უყურო, ყველა ბავშვი უნდა უყურო და ონლაინ ვარჯიში შეიძლება უთხარ რომ ივარჯიშეთ, მეტი არაფერი არ შეგვიძლია, მაგრამ ცოცხლად რო ხედავ შენი მოსწავლე შენ დარბაზში რას აკეთებს, ეს უკვე სხვა თემაა. ფრთხილი როგორ რო უყურებს ბავშვს, რას აკეთებს და რომ მიუთითებ, ეს არის ყველაზე მართალი და სწორი. ერთი სული მაქვს, როცა როდის მოიხდება ან სექტემბერში როდის მოვრო დავიწყო ესე ვარჯიშები, აღვადგინო ეს ყველაფერი. ყველაზე ჩემი დიდი ტრამვაა რომ აი არ დახმარება მაქვს, არ შემოსავალი და არ ბავშვების ხმაური. აი ეს არის ყველაზე დიდი ტკივილი და რატო არ მეკუთვნის დახმარება, ამას ვერ ხვდები. ალბათ იცოდნენ ზევიდან რომ თუ დავუშვათ ჩემპეს ხარ არ გეკუთვნის, თუ ინდმეწარი ხარ გეკუთვნის. ეს ამას ვერ ხვდები მე. რატო ხო ვარ მოხალაკი ქვეყნის? რაღაცა ხო გამიკეთებია. ანუ ის 28 წელს აწავიდა. თუ დახმარება, ყველასთვის დახმარება უნდა იყოს და თუ არ არის დახმარება, მაშინ რაღა ქვეყანა ვართ?